Adigeni სოფელ გომაროში სტიქიის ზონაში გზა უკვე გაწმენდილია. ტერიტორიაზე მეწყერი ძლიერი წვიმის შედეგად ღამით ჩამოწვა. დაზიანდა ორი საცხოვრებელი სახლი და ავტომობილები. ამ წუთებში ზარალის დათვლა მიმდინარეობს. სტიქიის ზონაში ვითარების შესწავლის მიზნით გეოლოგები იმყოფებიან. შალვა სუმბაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და მისგან უფრო დეტალურად მოვისმენთ, როგორი ადგილზე ვითარება. შალვა, ახალ ინფორმაციას ველოდებით შენგან. მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა მძიმე ტექნიკა ტერიტორიაზე და ფაქტობრივად გზა, რომელიც ამ ორ მოსახლეს, ვინც დაზარალდა უშუალოდ სტიქიიდან აკავშირებდა სოფელთან, ამ ეტაპისთვის არის გაწმენდილი. მე ახლა ვეცდები გაჩვენოთ უშუალოდ მდგომარეობა, რომელიც ადგილზეა. ეს არის ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფელი გომარო, სტიქიის ეპიცენტრი და ერთ-ერთი მცირე მდინარე, რომელიც ამ სახლების მახლობლად მოედინებოდა, გუშინ ძლიერი წვიმის შედეგად ადიდდა. თან წამოიღო ქვიშა ადიდებულმა მდინარემ და ღვარცოფმა, რამაც საბოლოოდ სახლები დააზიანა, დაფარა მთლიანად მანქანები და დაანგრია ის ინფრასტრუქტურა, რომელიც დამხმარე შენობები, რომელიც არის ამ შემთხვევაში ამ ტერიტორიაზე. კიდევ ერთი სახლი, რომელიც დაზიანდა სტიქიის შედეგად, ასევე არის ამ მიმდებარე ტერიტორიაზე. ამ შემთხვევაშიც დაზიანებულია როგორც სახლის ფასადი, ამ შემთხვევაში ქვიშა ასევე შესულია და წყალი სახლის შიგნით და დაზიანდა ტექნიკა და ყველა ის ნივთი, რომელიც საყოფაცხოვრებო ნივთი, რომელიც ამ ოჯახს აქ ჰქონდა. საუბარია მცირე მდინარეზე, რომელიც აქვე ჩამოედინება და ეს არ არის, როგორც ადგილობრივები ამბობენ, პირველი შემთხვევა, როდესაც ამ მდინარის ადიდება და სტიქია მოხდა, შარშანაც მათ შორის ამ ტერიტორიაზე მოხდა მდინარის ადიდება და მაშინაც ერთ-ერთი სახლი დაზარალდა. ჯერ კიდევ მაშინ გეოლოგებმა გასცეს რეკომენდაცია, რომ ამ ტერიტორიაზე ერთ-ერთ სახლში, რომელიც ჩვენ პირველად გაჩვენეთ კადრში, ცხოვრება არ შეიძლებოდა. ოჯახმა მიიღო შესაბამისი კომპენსაციაც 50,000 ლარის ოდენობით, თუმცა როგორც აქ მათი მეზობლები გვეუბნებიან, მათ თავად ჩვენთან გასაუბრება არ ისურვეს. ეს 50,000 ლარი არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მათ ახალი სახლი შეიძინონ, შესაბამისად მათ ვერ დატოვეს საცხოვრებელი, რომელზეც რეკომენდაცია გაცემული იყო, რომ აქ ცხოვრება არ შეიძლებოდა. მეზობლებიც ამ შემთხვევაში უკვე ახალი სტიქიის შედეგად დაზარალებულები განმარტავენ, რომ დახმარება 50,000 ლარიანი საკმარისი არ არის და აუცილებელია, რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებმა, ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებმა უშუალოდ ამ სოფლის დასახმარებლად რაიმე სხვა მეთოდი მოიფიქრონ, მათ შორის შექმნან კალაპოტის მყარი ინფრასტრუქტურა, რომელიც საბოლოო ჯამში მსგავსი ტიპის ღვარცოფისგან დაიცავს ამ კონკრეტულ ოჯახებს. რამდენიმე ოჯახზეა ჯამში საუბარი. აქ იმყოფებოდნენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებიც, რომლებიც განმარტავენ, რომ საკითხის შესწავლა მათ შორის იმ ოჯახების მიმართ, რომლებიც წინა სტიქიის შედეგად არ დაზარალებულან, მოხდება ყველა საკითხის დეტალური შესწავლა, მათ შორის გეოლოგების რეკომენდაციის მიხედვით ვითარების გაანალიზება და ამის შემდეგ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რა იქნება ოპტიმალური კონკრეტულად ამ ოჯახების დასახმარებლად იმისათვის, რომ მათ მაქსიმალურად იგრძნონ ხელისუფლების მხარდაჭერა. დაგვიეკეს მეზობლებმა ეს მდგომარეობა არის თუ მოვედით ღამის 10 იყო საათი, ყველანაირი ტექნიკა მოსული იყო, ყველანაირი დახმარება მოსული იყო, სახლიდან წყალი ამიეტუმბეს, მაგრამ აზრი არ აქვს. ყველანაირი ტექნიკა გაფუჭებულია, საძინებლები ოთახებში, ლამინატების ყველგან რამე აღარ არის, საერთოდ ყველაფერი განადგურებულია, სარეცხი მაშინა, იმაცივარი ჭურჭლის მაშინა, ტექნიკა საერთოდ გაზი, რამე საერთოდ საწოლები დაჟე აღარ გვაქვს რამე. ვეში საერთოდ ყველაფერი განადგურებულია. აგერ პატარა ბოუში მყავს, ამით ვარ, მე შინია სახში ვერ ვშერდები. გასულ წელს იყო, ასე იყო, აგერ სირაძიები დაზარალდნენ, წელს მე დავზარალდი, გასულ წელს 22 ივნისში იყო, ახლა 23 ივნისი არის. წინა წელს ჩვენთვის არაფერი არ უთქმიან, რომ ან აქ არის ცხოვროთ, ან რამე, რა ვიცი. გასულ წელს მოხდა ანალოგიური სიტუაცია, რაც ახლა დღეს ხედავთ, იგივე ვარიანტი მოხდა. ეს კიდე აგერ მეოთხედ გემეორა, მაგრამ ეს უკვე ძლიერია. გაანადგურა სახლები, ავეჯი, აგერ მანქანა, ხედავს ერთი მანქანა, აგერ დამარხა ერთი, აგერ დამარხა. რას ვითხოვთ ახლა და აი ეს ადერთი მე ჩემი აზრით, რასაც მოვიდნენ გეოლოგებმა, შეაფასონ, იცხოვრება თუ არ იცხოვრება აქა. ჩვენ ფაქტიურად გვაქვს 2-3 ლოკაცია, სადაც ხშირად არის ესეთი შემთხვევები. და ფაქტიურად შევქმნით უცებს სამოქმედო შტაბი, ჩვენი კომისია, გამოვიძახეთ ტექნიკა, მოვედით იმ დროს აქ უკვე რომ აი ღვარცოფი
უკვე იწყებდა დინებას და შეიძლება ითქვას, რომ ფაქტურად გადავარჩინეთ ჩვენმა მძიმე ტექნიკის დროულად გამოყენებამ და ნაადრევმა პრევენციამ დიდი უბედურება აიცილა თავიდან. აქ ორი ოჯახია დაზარალებული, ამ ორი ოჯახიდან ერთ-ერთს კომპენსაცია მიღებული და გასული არის, მაგრამ სამწუხაროდ მას ნივთების ბოლომდე არ გატანა და ეს ნივთების დაზიანდა, მაგრამ თავარი ის არის, რომ უფრო დიდი უბედურება აიცილა თავიდან. ამ ეტაპზე როგორც უკვე გითხარით, აქ იმყოფებოდნენ ზარალის შემსწავლელი კომისიის წარმომადგენლები, უკვე მოგვიანებით ელოდებიან აქ გეოლოგებს, რომლებიც საბოლოო ჯამში შეისწავლიან უშუალოდ ამ მდინარის მდგრადობას და გადაწყვეტენ ამ მოსახლეობის, ამ მდინარის მახლობლად მცხოვრები მოსახლეობის ცხოვრება ამ ტერიტორიაზე არის თუ არა შესაძლებელი. ასევე გეტყვით იმასაც, რომ ადიგენის მუნიციპალიტეტში სოფელი გომარო არ არის ერთადერთი ადგილი, რომელიც სტიქიამ დააზარალა. სხვა შემთხვევებში, მაგალითად სოფელი შოყა დაინთლე, ასევე არის სტიქიის ზონაში, ძლიერმა წვიმამ ამ შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო სავარგულები დააზიანა. იმ სოფლების შემთხვევაშიც მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები და იქაც მობილიზებულია მძიმე ტექნიკა. მადლობა შალვა სუმბაძე იყო პირდაპირ ეთერში.